Altavision newcomers, Trampolini are a team musicosis to stop in this to Scamtara, or yet a summit its lizard show, which go pick gravity. Collective Romelitz electronic is jazzy saddest what as Hojan research with Subuki the melody or rhythm of his Nazovskmis. Group Magamusla Art Cafe Home Shigamarta. Tani Shetel, but is that Tani di Punebaro, Bencher, is a tick Argitamuki de Boulevard, 20 Smimarta, of Chemin Mero Jahia Martla. The Dreman del Gamsos at Cheheba, Gokuna programmer Anot Katsiani, Gok's Mure programmer Modis Ruak at Chasers and with live bendy, Kneba, the dresser is electronically Versia. Չեն მიიღეთ მონაწილეობა ერთ-ერთ შეჯიბრებაში, ინტერნეტ შეჯიბრებაში ბენდების, რომელსაც ჰქვია Battle of the Bands და საკმაოდ წარმატებულად გამოგვივიდა ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთ კვირაში უკვე ვართ მეხუთე ადგილზე. მთლიანობაში ასეულში შევდივართ იმ ბენდების სიაში, ვინც უნდა წავიდეს ამერიკაში და დაუკრას დიდ სცენაზე. Ჯგუფმა კონცერტისთვის პატარა მყუდრო კაფე შეარჩია. მსმენელის ძირითადი ნაწილი მათი მეგობრები და ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც ბენდის შემოქმედებას დაარსების დღიდან იცნობენ. Gravity's პირველი სერიოზული გამოსვლა Altavision newcomers-ზე შედგა. Ვოკალისტი ნინო ცაგაბისონია. Საერთო ჯამში მუსიკის ერთ ჟანრში გაერთიანება საკმაოდ რთულია, თუმცა მსმენელის მრავალფეროვნება სწორედ ეს ფაქტორი განაპირობებს. ყველანაირი ასაკის ადამიანს შეიძლება მოიწონოს ეს მუსიკა, ანუ მე მყავს მეგობრები, რომლებიც არიან 18 წლის, არიან 38 წლის და ანუ ერთნაირი ემოცია აქვთ თითქმის ყველა კომპოზიციაზე, ნუ აკაიხანია უკვე მუსიკით ვარ დაკავებულები და ყველანაირი მუსიკა გვაქვს მოსმენილი და დაკრული და ხოდა შევეცადეთ რაღაც მიქსი გაგვეკეთებინა ბევრი სტილის ერთად, ელექტრონიკა, ჯაზი, ფანკი, ნუ მომენტებში ისე ხურდება, რომ ცოტა მეტალისკენაც იხრება, მაგრამ Gravity ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თანამედროვე ქართული მუსიკალური კოლექტივია. ასე რომ იმედია უკვე მომავალ კონცერტზე იმაზე ბევრად დიდ სივრცეს გადაავსებენ ვიდრე კაფეა და სალონური ღონისძიებიდან უფრო მასშტაბურ სცენაზე გადაინაცვლებენ.